ჩემი გვერდები რო არ გამომეყენებინა ეხლაც რიგში ვიდგებოდი რა. ო, მაგარი სასმა. და ძრას აკეთებ. რა არის? კომედიის უყურებ, ასმა ვაკეთებ. ჯო, რა დროს კომედია ფეხბურთი დაიწყო, ბიჭო? ფეხბურთი დაიწყო. და ფეხბურთი თუ დაიწყო, ბიჭო? ო, ბიჭო, კიდე გამახსენე. მეთქი რატომ აწვიე ეს? შა, ეს რაგაცი, мама, ეს რა? რა არის, баба, რა მაწვია და ევროპას უხდება კლასიკა, გაცო. და ოფიციალური მატჩი ორი ოფიციალურად ჩამიწვი გაცო უკულტურო ხორშებს და ეხა აი ესე აი მამა დაჭი ესე 1 საათი აქვს მეორე საათი აქვს კაი პასტა ბურცელი გააკეთე პასტა ბურცელი რა დგინა გაცო ასე რა დგინა გაცო ანგარიში და დრო ჩამოვწერო გაცო ტაბლოზე არ გამო ეს არ უნდა შენი ჩაწერო ამა ტაბლოზე ვერ ვენდობი მე გაცო 1 საათ უეფას დროით მეორე საათი საქართველოს დროით ჯო მიდი რა მიდი შენი დედავატირე შენ შენი დედავატე გაიმაზა ბილეთი გაიმაზა რა არის ბიჭო ჯერ არ დაწყებულა თამაში და ასე უცებ როგორ წააგე გაცო რას ლაბარაკობ ბიჭო საათო მონეტა დარჩებოდა სახში მაღაზიაში დავდე დღეს წამოიღო მადამაცაზე შენო მომისმინე არ დადო მაგე ხვეწე ვერ იგებ ხო ხედავდა დაან ო კაი რა რას ვერ ვიგებ ბუზურაბიძია ბილეთს განახებ აჰა შეხედე სასწაული ბილეთია ორი დამზარია ეს ორი წამოსულია უკვე ეს 31 ჩათვალე წამოვა ხო დაასვრი შულო შეგენაცვალე დაასვრი მერე გვიან არ იყოს დაასვრი ახლა კაი კაი არ გინდა შეგენაცვალე და მიდი მერე მოვითქვა სულს ბიჟაზე უნდა გავატიოთ მიდი რაღაცა იცინე იცინე რო გადავიკეცავი 113 კლას მერე გა შეგენაცვალე მე შენი მედი ვამოს მუჯირი მუჯირი მოვიდა მოვიდა ამიდა რა გინდა ბიჭო შენ რა რა აი რა ვამოს მუჯირი რა რა რას უყურე ფეხბურთს უყურე კაცო რას უნდა უყურე ფეხბურთს უყურებთ აუ ნამუსა ვიყო სპორტი და ფორმა ხო ვერ დავამთხვი ერთმანეთს ვერ აღარდი ერთი წამი ჩემ ბედი და ყურები ხვაწები რა რა ჩემპიონატი ა ევრო 20-20ა კაც რას მომწვე მითხარი პირდაპირ 40 რა 40 კაცო ასე ქვი ევრო 2020 2021 წელია და ევრო 2020ა და მაგიტო არ მევასვა ფეხბურთი მე ზურაბიძი აბუძურათოა ყველა რა ჩე მოგესალმებით ზვირფასო მაყურებლებო დაიწყო მატჩი ორი ფავორიტ გუნდ შორის დევანდელი მატჩი არის ყველაზე გამორჩეული და ჩვენს ერთად ველოდებით ლამას სანახაობას და ბევრ გოლს საღამოს კი წაუძღვებით ჩვენ ყველაზე ენერგიული კომენტატორები კახი ალაგარდაშვილი და ნიკოლოზ გეხვეწები დაუწიე თამას რა ხმარანაირად მიყავს ბიჭო თამაში ბოლომდე ვერ მივედი ჩანაძინა ყოველთვის ეს აღარ შემიძლია რა ჩვენები არანია წინ ჩვენები ქართველებზე გეკითხები აუ მამა ჩემზე ვარესადიც ფეხურში ქართველები არ არიან ნატო ვერ უვარდათ თავში არა ვერ მოხდნენ ვერ მოხდნენ კი არა ეთქვა ფურს არ იძლევიან მაგარი თუ არა ოდიკაძე შენ აცრება განაცა ზურობის ოხერი ოდიკაძე კი კი ქართველმა მიიღო ბურთი და დაიძრა საჯარი მოსკენ მოატყუა მწველი დარტყმა ო სამწუხაროდ ბურთი წაიწა ჯესენი ვინ არის გამაგები ეს კომენტატორები კაცო ჭადრაგის ჩემპიონატია თუ ფეხბურთია თუ რა უპეტურება როგორ მიყავს ესენი ვიდი და ვიდი ვიდი რა შენი დედა ვიდი თუ შენი შეძავატირე ხება ბიჭო რა რაღაღანია ვერ გავიგე რას უყურებთ ესეც რომ გადაგვდგით მთელი სამეზობლო კაცო ჯერ რა სპორტია ეს 22 კაცი დაძდეთ ერთ ბურს რა უბედურება ჩაუწიეთ ხმას და არ ჩამომიყვანოთ მანდ რა ეს წაკლა ნახე რა ეს წაკლა თვითონ დღეში 30 კაცს დავდეთ და 22 კაცი სიმბლი გავუკვიდა დადიჭი ჩედები და მეზობელია და 22 კაცს ხმას და დაჭიგები ხო უხარხული რა გაერ გულშები რა ნუ ტიკი და მამა დაგისხა ადამიანზე მე კი ვთამაშო და ასე რა ხდავლე ბიჭო საერთოდ მე ლუდი არ მიყვარს ფეხბურთის ხათრით უყურებ ამას და 15-6 ბაკალს არ გავაფუჭებ ხოშიერა ზურაბიძია მასე ვარ მეც ფეხებზე მგვიდია ფეხბურთის როცა რუდის გამო უყურე ებიზე ფეხბურთის მიყვარს და ლუდის და დაყურებინეთ ახლა რა რა იყო მამა რა იყო ვერ გავიგე შენ უბანში ჩემ უბანში ერთი სიტყვის უკლებ არა მაგმე ადი სახში და თქვი იქ რაც გინდა მაგმე არ მინდა სახში აქ მინდა რომ თქვა კაცო ხო და მაყურებინე რა უყურებ ამაში რა არის საინტერესო შულო გამაგებიე ფეხბურთი იყო ადრე თუ იყო ბატონო აა დაიწყო მე ხრო მიიღებდა შუა ცენტრში ბურთს ერთ ფულად ყვებდა მეორე ფულად ყვებდა შევარდებოდა საჯარიმოში ფეხებში გაუძო
და დარწმა და გო არ გერ ფეგმურტი კარგი რა გაყვირეს ანა მაგურებია ფეგმურტს საინტერესო იყო ჯერ ამას გადაუშენ და პატრონი აა ერთი ნოლია უკვე მე რა ზურაბიზია მე რა ხიდა მეტეველი შემოდიო აი მაგ ეხლა წელი აი მე რა ილაპარაკე გაყურებინე ეს რა მე შეძგია უყურე კაცო ინგლისის მე კაცო მე მას უყურე უყურე ხო ხო და უყურე მე კაცო ბიჭო, რა გინდა? ხო შევთანხმდით, რომ დღეს მაინც არ ვიჩხუბებდით ფეხბურთის გამო. რა გეჩხუბები, უყურე, მიდი. დაწყებ. ბიჭო, რა თქმა ეს მითითებები უყურებ ისედა, რა თქმა უნდა. ნებართვა და ხო და უყურე, მე არ მინდა, შეიძლება ნებართვა და არ შეგინდა შემინება. საჭიროები ახლა მიწევ თუ რა გინდა? ახლა ვერ გავიგე. ბიჭო, არ გიცო, უყურებ და გეუნები, კაცო. ხო და უყურე. ხო და უყურე, მე. აუ, დედა ამას ახლა არ ვიცე, რა თქმა უნდა. დედის ცენტრ და ავტომები წონე. გაჩერდი რომ შეიძლება. გადაგი პროკ მუხლებს და თქვენი კომპიუტერ, კაცო. აუ, ხარა ხეთ ქვენი რამდენჯერ უნდა გითხრათ ხმას დაუწიეთ რა ჩაიწყვით და ხმა ვა შევიდით ახლა გადაკოცეთ ეგრე შევიდით არა ახლა არ მინდა შევიგემო შევიდით ზუსტად დაგიმსუბრები ხო შევიდით კანჩესკო ტოტის გამო დახოცენ ერთად შევიგებული ვარ თემურიშვილო რა მოგივიდა რა არის უფეხბურთს რო უყურებ ცოლი როდის რა უნდა მოიყვანო დედა შემეში რა კაცო გახდება ესპანეთი ჩემპიონი და მოიყვან ცოლს რას ლაპარაკობ ესპანეთი როგორ გახდება ჩემპიონი ჰა ჯერ რა გუნდი მიიყვანა ლუის ენრიკემ ტაქტიკურად არეული გუნდია შეტევა და დაცვა დაუბალანსებელია ჯერ სერხიო რამოს რო არ წაიყვანა ფერან ტორეს გამოიყენებ ხო ხედავ რომ ხო იცი რომ შანსი არა გაქვს არაფრის არა დედა იმენა სერალას პროდიუსერი ყოლია სახში რა შენი დედავატი რა რაიო შენი დედავატი კარგი რა რაღაცა ხო არსებობს აი ნახე რა ზურაბიძია რა ნახე რამ ხელა ბილეთი ნახე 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 ყველა დავსი და მარტო მაინც ერთმა გამაზატო ერთმა გამაზატო უიხბლო არ ვარ ხა ზურაბიძია კარგი რა ბოლო რა ამის შულო მომისმინე შენ კი ხარ ჩემი შულების ტოლა მაგრამ უნდა გითხარ რა ხო მითხარი ზურაბიძი შულო შენ უიხბლო კი არა ხარ შენ ხარ გამო აი რა ზურაბიძია არა შენი საქმე მინა მე მეთამაშებია რა ზურაბიძია რა იმხელა პულს ვიგებდი გამიგე იმხელა პულს ვიგებდი უეფა იხურებოდა კიდე ეხა მაგას მასონები და ისინი დაუშვებდნენ არა და ჩალიჯობ მასონები გელა გითხა გასმა და დაუჯერა ვიცი ხა ბიჭო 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 რა იქე მოწა მინა ხა რა შენ დავაწერე რა რა ბიჭო კარგი ზედა შედაო მიდი რა მიდი ბიჭო დააგი რა თედო რაიზე თამა მიდი დააგი ხოცები რა მიდი რა თედო თედო ოდოდო ჩამოდი კაცო გაყურები და მიდი რა ხოცები რა მიდი რა თუ შენი დედა კარგი ბიჭო კარგი ერთი ხო შეიძლება რომ გაუკეთე მომისმინეთი წამო რუსეთის ნაკრები რა შვება რა რა შვება ო რა შვება და რასაც მაგათი კაპიტანი ჯუბა შვება სასტუმროს ნომერში იმას შვება კაცო რატო გაუჭიდათ ასე რატო გამოგეთ რა გაიგე მე ანებით არ ხო ბრაზილია რა დავარ თამაშ ბრაზილიას რა უნდა ბიჭო ევროპის ჩემპიონატზე ის არის სამხრეთ ამერიკაში მე ისე საქართველოს სამხრეთ ამერიკაში ამ დღემში რო ვარ მოხდა ევროპაში აა ეგ კარგი ხუბრობა იყო აბა დავაქიო კიდე რა მიდი რა ისე მოწერა ნიეცი რაღაცა ისე ერთხელ ხო შეიძლება რომ ჩვენს გაგვიმართოს ა ხო შეიძლება საქართველოს გავიდეს ევროპის ჩემპიონატზე მართლა რა აბა ისე უნამუშო იყო ფაჩულიას რო გითხო მაგარ ფორმაშია აგერ ბასილაშვილს რო გითხო პუტავს ყველაფერს. იგი ტალახაძემ ყველა რეკორდი ხომ ოხსნა. მანა საქმე-საქმეს რომ მიდგება, უხლები უკან კალავს ყველას და ვაფშე ამის სურდა გული ამ ფეხბურთზე. აჩუდი კაცო, მაყურები და მაგები და ჩაკაცო ეს ბილეთი, ეს ბილეთი მაგ უნდა ჩამოვკიდო რა საძინებელში. სასწაული ბილეთი. რა ბილეთია? რა არის შენ? ბიჭო, აი უყურე შეხედე ხა. მაკედონიის მისა 0 დარტყვა კარშია, 27 ყვითელზე მეტი, 3 წითელზე მეტი და 24 აფსაიდზე მეტია. რა არის ეს სამხელეში ბიჭო მარტო მაკედონიაზე გიწერია ესა? აბა ჩვენ მაგიროთო გადიოდნენ ევროპაზე რა ეგონათ. აბა ჩავტოვებ ჯგუფში ეს ბილეთი ჩავტოვებ მაგარ ჯგუფში. დაიმიდა ცოტას ჩვენ შევიშენებთ რა თქმა უნდა. ჩაგენასო თქვენ უნდა დაისვენოთ აბა რა უნდა ქნათ. ისეთ გადაღლილები ხართ. ხედავ ახლა კაც მიღრა იქ გახვითქულები არიან ოფში. ესენი თუ არ დაასვენე ახლა გომიშთაზე ან ვახმაროზე ხო შანსი არა მეორე ტაიმს ვერ წაიყვანეს ესე. აი აი გამართლა მე შევიცვალოთ ახლა რა აკეთე დაჯექი თქვენ. რა? მინდი ჰე? მოჩა პირველ ტაიმი ბიჭო? ხო. საჯმა რაში ჩასვინა? რა? საჯმა რაში ჩასვინა? რაში?
რაში ჩასწვენდაბ საჯი გაზო საჯტაში ჩასწვენდაბ საჯმა თუ შენი დეტავატირე რაში აგინა ბიჭო შენი დეტავატირე საქსაფონზე მეწერა რა უჯერე იმ დაქა მადლობა მერწო ძალიან დიდი მადლობა ეს ჩემი შვილი არ არის თორე ხო ჩავაზილავდი ახლა თავში რაღაცას ამას აუწევა ხო ჩავარტყა შვილი ისე აი თამაში არ ვარ თამაში არ ვარ თამაშია შოში გაზო ეს შემოვრუნდა შე გერმანია რო თამაშობს ხო იცი ვაფშე სხვანაირად და გერმანია რო გახდება ჩემპიონი ახლა მე უკვე ვიცი რომ გახდება ვინ ახლა საფრანგეთი რო გახდება ჩემპიონი მაგ ყველა ვიცი არის რატო ახან გერმანია თქვი შენ საფრანგეთი თქვი თუ რა ანუ ხო მოგიგე 1-0 და ანუ რა ერთი თამაშით მსჯელობ შენ თუ რა გინდა ახლა ვერ გავიგე საფრანგეთი გახდება ჩემპიონი აუ ბიჭო არ გახდება საფრანგეთი გერმანია გახდება ჩემპიონი ძალიან მეცი და საფრანგეთი რო გახდება ბიჭო გერმანია გახდება ჩემპიონია საფრანგეთი გახდება ჩემპიონი საფრანგეთი გერმანია და ლა პარი და პარი ე იუბერ იუბერ ბიჭო ხოლე არ გესმით ხო ქართული რო გელაპარაკებით ხო ეხა მიყურეთ მე. ოიც რა რა რა. არა. არა, მე მივარ. ეხა უყურეთ ტელეფონს. მე მივარ, დედასკაპის მიყურ. აი შეგედე, ვაჩი. მა, ცისო, უხერხულია ხა. პამპეს გულისთვის რომ დახოცეთ ერთმანეთი, ვიცი? ცისო, უხერხულია რა. თანატოლები ვარ და უნდა შეხვდეთ ერთმანეთს, ერთი წამით რა, მოდით რა. სამეზობლო ვარ. დავატირე, ბიჭო, ამაზე დავდე, ამაზე. ძმების ხუბზე როგორ არ დავდე? შენ. დავატირე.